მისი რისი ბრალია ვაშ ბატონო? მისი რისი ბრალია? მისი. იმიტომ რომ რასაც გეუბნებოდი, უკუღმა აკეთებ. 28 ივლისს ბონისის მუნიციპალური თეატრი ევროპის კულტურის დღეების ეგიდით გერმანიაში გაემგზავრა. ფესტივალის ფარგლებში დასი ქალაქ ბადენბურგში ალექსი ჩიხვინაძის პიესის მიხედვით დადგმული სპექტაკლით სიკვდილის დღის საჩუქარი წარსდგა. სხვადასხვა ქვეყნიდან იყვნენ ექსპერტები, იყვნენ პროფესორები, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორები და ისინი საუბრობენ ჩვენ სპექტაკლებზე. აი ახლა საგაზეთო მასალასაც ნახავთ, იქ ლაბარაკია რომ ესეთ სპექტაკლებისთვის ღირს საერთოდ ფესტივალების გამართვა. ეს უკვე როგორი შეფასებაა მიხვდით იქ როდესაც ხელოვანები საუბრობენ რაღაცაზე, იწყებენ რაღაცასთან შედარებას და ჩვენ სპექტაკლს ადარებს ერთ-ერთი კაფკას შემოქმედებასთან. კაფკას პროცესთან და ამ შემდეგ და ეს ნამდვილად არ არის ცუდი შედარება ჩვენთვის. ბონისელმა მსახიობებმა დროის სიმცირის გამო გენერალური რეპეტიციის გარეშე მოახერხეს და მაყურებლამდე ერთი ოჯახის ტრაგიკული ისტორია ზუსტად ისე მიიტანეს, როგორც რეჟისორს ჰქონდა გათვლილი. ჩვენ გაუფრინდით რეისი თბილისი, სტამბული, ჰანოვერი და სტამბულში დაჯდომამდე 9:30 დადრე გამოაცხადეს, რომ იცვლიან გეზ და ჯდებიან ანკარაში ცუდი ამინდის, ცუდი მეტეოროლოგიური პირობების გამო. ჩავფრინდით თუ არა სტამბულში, ჩავრთეთ ტელეფონები და მოყვა განგაში ზარები, სადა ვართ, როგორ ვართ, ცოცხლები ვართ, თურმე ამ დროს მოხდა სტამბულში ტერაქტი. როდესაც ჩვენ მივიდით, ჩვენ არაფერს დრო არ ქონდა, ჩვენ პირდაპირ შევცვლით სცენაზე. მივედით პირდაპირ კულტურის სახლში, იმ წუთში დავიწყეთ სცენის მოწყობა. კი, მართალია დიდი დეკორაცია არ არის, მაგრამ იმას დამონტაჟება უნდა, ყველაფერს ჩამოკიდება ჰამაკებს და ესე შემდეგ. შუქებს გასწორება, მუსიკას სხვადასხვა აპარატურებია, ხო, ერთნაირი აპარატურა არ აგვაქვს. მე ზუსტად რუის ნახევარზე იყო დანიშნული სპექტაკლი და გკითხეს კიდეც, მზადახართო ხალხი გარეთკას და გელოდებათ. გააღეს კარი და შემოვიდა გაისო მაყურებლით დარბაზზე. ვითამაშეთ. არ გვახსოვდა რომ ვიყავით დაღლილები და უძილოები. ვიყავით სპექტაკლში და მოჩი. სპექტაკლმა სრული ანშლაგით ჩაიარა, მაყურებელმა დიდი მოწონება მკუხარე აპლოდისმენტებით გამოხატა. წარმოდგენამ ადგილობრივი მედიის დიდი ინტერესი გამოიწვია და არაერთი ბეჭდური ვერსიის გვერდი დაეთმო.